მოგესალმებით, სამწუხარო ინფორმაციით გიერთდებით. გარდაიცვალა მიტროპოლიტი სერაფიმე ჯოჯუა. ღმერთმა შეუნდოს მას თავისი შეწოდებანი და დაამკვიდროს იქ, სადაც მართალნი განისვენებენ და ძალიან გთხოვთ შეეშვათ ქილიკს ამ თემაზე. მართალია, იგი წერდა პატარა გოგონებს, რომ მანახეთ თქვენი ძუძუებიო, მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ეხლა გარდაცვლილ ადამიანზე ვიღატავთ და ვიცინოთ რა. პირიქით ღმერთს უნდა ვთხოვოთ, რომ შეუნდოს მას თავისი ცოდვები და რაც კი სიკეთე აქვს გაკეთებული, არ დაეკარგოს არაფერი ამ ადამიანს. მოვიხსენიოთ ლოცვებში, კვეთაში და რა ვიცი, ყველაფერი კარგი უსურვოთ მის დანატოვარ მრევლს, მის ეპარქიაში მოღვაწე მღვდლებს და მონასტრებს და ბერებს. აბა, წარმატებებს გისურვებთ ჩემო მეგობრებო და იმედია, რომ სხვა მეუფეები დიდხანს იცოცხლებენ და კარგად იქნებიან. ისევ ჩვენი გულების გასახარად თორე. მე ვიცი, რომ ყველა მეუფე იმდენად ღრმა სიწმინდეშია, რომ მათთვის რაც მალე გავლენ ამ ქვეყნიდან და იქნებიან ოფალთან, მით უფრო კარგია და უკეთესია. ასე რომ აბა წარმატებები ბედნიერად.